que acabar en Nicaragua. Çemt kuyla mureba hadis kovmar cüsra var gibi biliyor. Ko kadar kaldı. Am diva utanıyor. Sahşir o adak duamı diye acagız bu. Etrar. Es var da tevzi arıyor Sezar tevzi. O gün bana şey ne? Tamadı tamadı get bir şey mi diye getiriyor. Ha. Es var tevzi. Ha. Ha. Ne böyle bana şey tam. Risk yere aç kayı dalga konu sakı ya. Nama imun ali de nama mazaklar et. Es var kimi kendi gaz deliyor. Ocak istevzi arıyor. Gemri yok. Sami tövüm. Kavda vanaş. Sami tövüm adam. Hem evi de gel şimdi de vanaş yandan ikan tevzi. Tan konu ibana o kaç var kaç var. Ne yapayım amin dedi. Her vakit akvaryum. Rejende mi mekrav? O da tam yok ne şeytan. Artık mi yarın vakit akvaryum ne? Hala neyge problem var. Kavi hobi kratı var. Meşi çık kada askiyesi tali çası şiknit. Tevzi de mele tali neyge de akvaryum ile var. Çıkar o giyere. Hayır yazın ya. Ne diyeyim? Evet, bu da amin bir dakika. Yok. Rahatla, vergeri ge, boşu işçili bir gazinin tavsiye mi geçecek o gamskan mı? Gülün ne rüyulu bir, nasıl etkiler kadar o kadar mutlu? Ay korma. Ya? Korma, acaba bir buraya acaba bir saat acaba bir korbali acaba bir aslında çok şöyle şey mi? Ya neyse, çünkü ben gayrı bir ciğer tutuyorum bu arada. Ay, tabi diptan. Sade. Me, akvaryumu sarıladı, şen cihanda başım. Ama bir türlü sakit ki, ne ikna, ne kadar da ya, ya kapı. Burası mıydı yine söyledim. Hani? Yüpte! Hani? Aaa, saat sağlık konver ha. Yıl Adrian, abi gibi an repetisiye zemiriz, an konserde biriz, an nakal satmiriz, izler o. Arka göre biner, kasra, satmiriz. Tabi diye ki daha doğrusu kuafesle tarıyor su. Hani? Evet, asıl. Ariyeliya. Ariyeliya. Ne sanmış kombi? Ama şu tıkallıya sıkıya tevziya. Alias Hiyada. Ya? Ne kuaşet ame?
ვიღაც შევჭამეკიარო უბრალოდ რომ შემომეჭამა. შენ რა თქვია შემოგეჭამა? აი რა თქვია შემოგეჭამა? ამ ხელადა ჭკუ არა გაქვს. დებილი ხარ და დეგენერატი, არანორმალური, მუტრუკი. რა ჭკუ არა გაქვს, გოგო? გაზაზრდა თუ გინდა და თევზი რა უნდა მაგას ქვაბში, ქვაბში მევიჭი საქმელი. არ მქონდა აკვარიუმი და რა მექნა? რატო მიქენი ესეთი რაღაცა? შენ ზოიდავი, ადამიანი არა ხარ, გამაგებინე, არ ხარ ადამიანი. აი ერთი თევზი მინდოდა მეთქი გაზრდილსა და ისე შემიჭამა, მიდიოტო, აღარ მინდა დაჩანა, წავედიმე. რა მოუვიდა ბიჭო? რა ვიცი მე რა მოუვიდა, მაგ გამოვედი დილით, არან არიყავით, სახში ჩავხედე, ქვაბში ვხედავ თევზია. თევზი როცა არის ქვაბში უნდა მოხარჟო და შეჭამო. ამდე კიდე მოხარჟე და შევჭამე. რა ვიცოდი მე იმას, გასაზრდელად თუ უნდა. ჯერდერი თუ ზრდის თევზს, ქვაბში ზრდის. მაგრამ ვიცი რატომაც მიკეთებდა მაგას, იმიტომ რომ შევეჭამა ის თევზი და მე დაეწყო ჩემთვის ყვირილი და მიზეზი იყო მაგისთვის. მომდო. ისე რა გინდა ძმაობა, ქვაბში თუ იყო შეჭამდა, აბარათ იზამდა. მართალი რა ვიცი, პირველად ხედავ ჩემს ამბავში, ზო რომ მართალია რა. იასნიათ მო, 100 წელი მართალია. მე გავაღეთ მოიცა. არ გააღებდა შენი აჯობებს, არა შენზო. სალამი, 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 სალამი გემრიელს. აი გამარჯობა, ჩემპიონ. ჩემ გემრია, ჩემ ურაბას ის დახოთ, დავაღე. რა არის ბიჭო, ვერ გავიგეთო, რო შემოდიხარ რა. შეიძლება მაინც არ უნდა თქვა. რაი გავიგე, მაგდებ თუ რა არის, ვერ გები. აი, აი, თქვი რა გინდა და წადი რა. მანი სადაა? რა გინდა? მანი რა გინდა და? უი, ეხა უყიდია უკვე აყარიო თევზისთვის. ეს მარა ბიჭო, დიდი არის, ერთი თევზი იმაში რა თქვა, კიდე ხო არ უნდა თევზი თუ იცი. უი, წერა, შეიძლება გაჩიტო. დასკე შემიძლია მაგაზე მუშაო მე ბოლომდე. აუ, შიგარი ხარ ნიკა ბიჭო, იცი რა მოხდა საერთოდ? რა? აბა ბიჭო, აი თევზი, ა, ეს თევზი შენი მოტანილი იქნება, ხო? აა, ბიჭო, თევზი რომ მოიწია, ანი წათულ აკვარიუმის საყიდად გამიგე. ე, ვიცი, რა თქვი, ჩავდიო ქვაბში. ხო. და შენზო გამოძულება რა, აი ეს ქვაბში როდე საჭმელია, ხო ეგრეა, ხო? ეგრე ვარ დაღზილები ჩვენ რომ გამოდიო ქვაბში, და საჭმელია, ხო ეგრე? ანი ეს ვიცი. ხო. ო, და ბიჭო, უნახია საჭმელი გონეკე და შემოეჭამა ანის თევზს, გაიგე? ასლო. ხო, ანი რომ მოვიდა ეწინა რაღაც ცხვირი ჩამოვიდა. ვა, ბიჭო, გაბრაზდა რა. ირილი დაწყო და მივდივარ სახლიდან, ახლა ბიჭო, ჩვენი დაიქვა სამიდან ხო არ გაუშვო და ისე მინდევ რამე მოვიფიქროთ ნიკა რა. ო, ესე იგი ძალიან ჭირდება თევზს გეთქვა. ხო, რა ვერ გაიგე, ჭირდება. კაი, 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 შემიძლია გიშევოთ ბიჭო, ერთ კაცსა აქ მარა იმნა ერთი მეძვილი არის, არის ურია, პინდაბი, 20 ლარს არ დაუკლებს ერთი ერთი კაცი. 20 ლარი რა ამბავია, კაცო? წავალ მაშინ ძო. მოიცამა ეცა ბიჭო, სადუნა წავალ. როგორ არ წავიდე? სადუნა წავალ. თევზე, თევზე არ წავიდე? თევზე, ხო. თევზე მაშინა ხო. კაი, წავედი მაშინ ახლა. და 10 წუთი ვარ ახლა თევზე. კაი, კაი, ხო, მიდი. აუ ბიჭო, ეს არის მაგარი გენიდა და აფერეს. რა? იცის რომ ჭირდება თევზი? და იმიტომ ადებს ამხელაფას თორე სად გინახიათ თქვენ რომელ მაღაზიაში შეძუყარ და გინახიათ რომ ერთი თევზი ის 20 ლარი რასაო ბიჭო ეხლა ჩემს სოფელში რომ იყო ვაფშე უფასო დავიჭერდი თევზს რა პრობლემა ე ბიჭო ხეთ რეპეტიცია მაინც გქონდეს რა რეპეტიცია რა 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 შუაშია ბიჭო თეატრში იცი რამდენი ბუტაფორიული თევზი სპილო და ხულიკი გვაქვს მოიტანი თევზს ჩაუდგავდი ძრავა და ქუცაკა რაიქო ბიჭო ხუმრო რაიქო სუბლეგლე ბიეცა აა ვერ გამიხუმრე რა აიქო ჩამინი აო დაო ბიჭო მართლა თევზ გავჩიდე იგინო რამე გავჩიდე იმიტომ რომ ამ აფერისტის იმედზე ის იყოს რა ქვია შომზო იყოს მიდი მიდი აბა დაგრუზა დაგულა აი გამი რა გაყვი. ვიდა და. ბიჭო მამისინე დილით რა თავზე ვიყიდა შენ ცოცხალი თავზე მამე ცოცხალი კიდე ისე რაიქნა ბორლა. ქათები. ორი მარი გამოგეთ დილით მაგაცა ჩამეიყვანა საცხაიდან და გამიწყდა თავზებიო რა. აბა ბიჭო ბიჭო რა ვარ ის საცაული მოხდა ბიჭო. დღეზე ნუ ბიჭო ჩემს მაგაცა ჩამიტანა თებზი სევანიდან სევანიდან. ჩემს მაგაცი განაცხოვროს სევანიდან ბიჭო. ხო და იმა ჩამიტანა ბიჭო თევზი მე ახალად. აუდე ბიჭო ეს თევზი ჩავყარე ხეხლა მეტი არ ყوار შევწან და მოხარჩან ჩავყარე ბიჭო წყალში არ გამოცოცხლა ბიჭო ყველა გაბუნოდნენ ისეთი სასწაულის თანახავი იყო ბიჭო რა კაი ეგ ახლა მაინტერესებს მე ბიჭო ისწუცაც 40 წლის გააკეთე ბიჭო ისწუცი ხარო ე ბიჭო რა დალაპარაკო თამდენი ხანი არის ცოცხალი თევზი მინდა ერთი წალი და მამე ძორვა საგერა გაძლევ და მამე ძრავა საძები და გული აჰა მამე თევზი მამე თევზი რეიტი ეგ თევზი მამე ცოცხალი რა თევზი მოხდა ბიჭო ცოცხალი და ძვით რო ვიყიდე ბიჭო რა ქვია აა, თემზი ბიჭო, თემზი შევბოლე. რა თქმა უნდა, ბიჭო, შევბოლე, შევბოლე, მაგე. სუ შევბოლე ბიჭო. არა, ნახევარ.
Tevigüme, kaç, çok saldırsın, bir çoğu da bir evlilerin, rafer mi odanı, şemolik, de et, ne okuna, bir çoğu, sağ ol, sağ ol, kuzgarı, tevigüme, bir çoğu. Mami seni mi diyorsun? No. Darıyan, anda ni khani, anı sallıko, anı zestaponle, ha? Oh, vücudu, kuar gada kuak doyum zestaponle, ha? Gada kuak doda gada vakti pancırına, anı tiz mi diyorsun? Oh, ay, alıkamu. Rak heni bir çoğu, erişo ver. Ay, rap, hiç o, erişo ver, marto spilo da femotik. Ah, wait a minute. Go. Au, ცოტა ადმოსულიყო რა, ეხა შემოვიდოდ. Во, ადმოვა. აი, ადმოვა თევზია. ხოდა მომავე 25 ლარი. 25 რა ამბავი? ე, ჩემი ქვები როლი ძმოა მას სადარი, ახლა ვერ გევიგო. არ მეძმა უკვაფი დაიღე უკან ამერე. აბა, რაზე დამეჯო, გეროტები რა, გოს დაგიბული და მიხუტლას და. ჩიქერე დამჭება. მამის. აო, ბიჯო რა, ტიპი ხარა. Vaha. Gevin tat. Gevin mi? Gel la gene mi gel. Dava yap. Anita, gamu evit ka, gamu evit ki tuti. Ha? Wo, moita na? Wo, bejo moita da. No, khishi ne gaperisti, ra sitkus katsi gamu. Wo, bejo. Bejo mai chi amot, mi ari tevzi shigi. Kega to nakhe ga igoro. Aiya. Ha, anichka. Ana, იმის სანაცვლოდ რომ მე შემთხვევით შემომეჭამა შენი გასაზრდელი თევზი, ჩვენ ბიჭები ჩუკნით ახალ უფრო მაგარ თევზს და აიღე და გაზარდე. ეს ბიჭებისაგან შენ. რადგინე ის და? ხაბი ახლა და ცოტა და ხჩო. ეს რა არის? რა არის? ჩუკუდარია. ქუტარი კი არა, შებოლილია. შებოლილი? О, майнц момматхуа, дампалма гам. Гамиди кваде. Гамичвит. Алло, Ника ха? Шомзо вар Ника. Эхла ракен идиче дампало аферисто. Чамо ჩვენთან. Тау дахрили, исе ро твалемში არ შემოქვენდო. Да 25 лари ჯიბეში რო კიდევს. აი მაგ 25 ლარის პივა წამოიღე. ძუძუს და კიდე ყორნა, კიდე თევზი თვით. რა, შეიძლება შეგიძლია მოიყვანო? კი რა, აი. ოუ, ჯიგარი ხარ, ნიკო, ჯიგარი ხარ. ბიჭო, რა მოხდა? ის თევზი შენი მოყვანი მიიღო? კი, კი. ოუ, ეს ცოტა არ მომეწონა ეს. რა და? Абрус! Альбачино! Фура, Альбачино! Альбачино! Видео, Бредбида! Бредбида! Эй, Бреджо, эй, он! Эй, Бахмелев, хвара!